მოგე საამებით ყველა ჩემო მეგობრებო, მე ვარ მიშო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ასე თქვა Gmail-ის შემსწავლელი ვიდეო კურსების გადაღებას. გადავდივართ კიდევ ერთ ახალ ვიდეო გაკვეთილზე. სახელწოდებით როგორ უნდა დავაყენოთ ასე თქვა მანიშნებელი სიგნალი ან სირენა, როგორც გინათ ისე თქვენ დაარქვით მანიშნებელი ნიშანი Gmail-ზე რომ მოგვივიდა წერილი. პირველ რიგში გადავიდეთ ჩვენს Gmail.com-ზე და შემდგომ გადავიდეთ setting-ებში. ამის შემდგომ დავაჭიროთ აი აქ click here to enable desktop notification for Gmail. დავაჭიროთ allow notification და ამის შემდგომ დავაჭიროთ a new mail notification on. ამის შემდგომ დავაჭიროთ save changes და გავთიშოთ ჩვენი გრაფა. შემდგომ ჩვენ ისევ მოგვიწევს ასე ვთქვათ ახალი მეილის გაგზავნა ჩემი ვიდეო გაკვეთილების არქის Gmail-იდან. ოდით გავაგზავნოთ და ნახოთ იმუშავებს თუ არა ეს ასე ვთქვათ მანიშნებელი სირენა ნიშანი, როგორც გინათ ისე დაარქვით. გავაგზავნოთ ახალი წერილი ჩვენს თავს. ნუ როგორც ხედავთ, გავაგზავნეთ SMS-ი. სამწუხაროდ არ იმოქმედა არანაირად, ნიშანი არ მოქსლია არაფრის. დესკტოპზე უნდა მოსულიყო წესით. მოდით სადოთ ხელახლა ვონ ბრაუზერი აღარ გავთიშოთ. უბრალოდ გამოვიდეთ gmail.com-დან. და ნახოთ ამ შემთხვევაში ჩართულ ბრაუზერზე თუ ამ მოაგდებს რამეს. ანუ სიტყვაზე თქვა ჩვენ ვიმყოფებით Facebook-ზე ან სხვაგან და ნახოთ ამ მოაგდებს თუ არა ასე თქვა რაიმე მაჩვენებელ გრაფას იმისას რომ ჩვენ მოგვივიდა რაიმე სახის წერილი Gmail-ზე. სამწუხაროდ ეს გრაფა არ მუშაობს, ჩემო მეგობრებო, თუმცა შეიძლება იყოს რაღაც ხარვეზი ამ მომენტისათვის, ადრე ეს ყველაფერი მუშაობდა ძალიან გამართულად და შეიძლება გამოსწორდეს კიდეც. დღეისათვის კი სულ ეს იყო რა თქმა უნდა ამ ესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ,